강한 조바 강한 არა იხუმრეთ იხუმრეთ და რამდენჯერ გიგზნია შუება ხო ამ რაღაცა ჩვენ მე და ნინო ხო არ მოვიწოდება თქვენც არა თქვენ არა იოგით ვიყავით გატაცებულები იყო ასეთი პერიოდი ჩვენ ცხოვრებაში და ის გამოგიხსენით მანდ ის უეძინათ ხო და სულ გვეძინა მაგრამ სამაგეეროდ იქიდან რა გამოდიოდი ჩემ და უნებურად მეღიმებოდა ისე რომ მე ცდა საჭეს მართავდი და გვქნობდი რომ ვიღიმოდი ანუ რისი თქმა მინდა რომ ესე თქვა მენტალურ რაღაცნაირ მდგომარეობას გადა ფიქრის ესე ვთქვათ გადახრას უფრო პოზიტიური ხარისკენ მოაფშედეგი ის რომ რაღაცა სულიერ წონასწორობას პოულობ და ბავშვს ის არის მიდმევით თანამდები ჩვენი ცხოვრების ეს ყველა დროში ასე იყო და განსაკუთრებით ახლა როდესაც ჩვენ ყოველას ყავს ოჯახები ყავს სამსახური და ნუ ესეთი დაძაბული პოლიტიკური ვითარება არის მუდმივად ჩვენს ქვეყანაში მუდმივად ბერულ ადამიანს რომ ახლა მაინც და მაინც შეცვალა შენი ცხოვრება წესი დღეში ორჯერი ვარჯიშე, სამჯერი ცურე კვირაში, ადი შოპინგი, ისე ჭამე, იმოგზაურე, რა თქმა უნდა ეს ყველაფერი კარგია, ვისაც შეუძლია რომ სწორედ ასე გადართოს და გამორთოს თავისი გონება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი ჩვენი ცხოვრების, მაგრამ დღეს შევეცდებით მოვისმინოთ ძალიან გამოცდილი ადამიანისგან რეკომენდაციები, რომ როგორ უშველოთ ჩვენს თავს თავად. იმავე პირობებში, რა პირობებშიც ვართ. ნამდვილად. სახში ქნებოთ სამსახურში, იმიტომ რომ აი ჩიკას ასე ვთქვათ, დაწყებულ თემას გავაგრძელებ. სულ ცოტა თუ მიყვები ვთქვათ აი ამ რჩევებს, უცებ იჭერ რაღაცა იმ მომენტს რომ თურმე აი არაფრის ძალა რო არ გაქვს, არც ემოციური, არც ფიზიკური, აღმოჩნდება ხოლმე რომ რესურსი ისევ ჩვენ საკუთარ თავშია. უბრალოდ უნდა აღმოვაჩინოთ. ხოდი, მოდი აღმოვაჩინოთ ეს რესურსი და კონკრეტული რჩევები გიორგი ბერძენიშვილისგან, რომელიც გახლავთ საქართველოს იოგას ეროვნული ფედერაციის დამფუძნებელი, იოგას ინსტრუქტორი და მე ვიტყვი რომ გამარჯობა გიორგისთან აღმოვაჩინოთ. გიორგი, დღეს ჩვენ შეგნებულად გავაკეთეთ ესე რომ უარი ვთქვით ფიზიკურ აქტივობაზე და მარჯიშზე, ასე ვთქვათ. და და რაღაცნაირად იოგას პრინციპებში აღმოვაჩინოთ ეს დამხმარე ხელი, რომელიც ძალიან გვჭირდება. ბალანსი იქნებოდა ცხოვრებისეული სტრესის ამ რესურსის მოპოვება, რაც გაგვაჩნია, რაც მე მოგვეხმარება სიმშვიდის. აი თქვენ როცა გაქვთ რაღაცა სტრესული მდგომარეობა, აი თქვენ რას აკეთებთ, ამით დავიწყოთ და იქნებ ჩვენც მოგვიხდეს მე ეს რაღაცა რჩევა. პირველ რიგში დიდი მადლობა მოაწვევისთვის. ამ თემას რო დაუთმეთ დრო. Ну, ერთ-ერთი რაც შეიძლება ითქვას, რომ ანუ სტატისტიკურად თერმოსოფლიოში ძალიან ბევრი ადამიანი მიმართავს სტრესის დროს იოგას. Ну, ეს ლევებით არის დადასტურებული. ბოლომდე არ არის დადგენილი თუ რა არის ის კომპონენტი ან კომპონენტები, რაც ეხმარება. Ну, ეს არის, ასე ვთქვათ, სუნთქვის კომპონენტი, რომელიც სინთეზში არის მოძრაობასთან და გონების კონცენტრაციასთან. ეს რაღაცნაირად მობილიზებას ახდენს ორგანიზმის ისე, რომ აი როგორც თქვენ თანეთ წეღან, ანუ რაც არ უნდა დაღლილი იყოს ადამიანი, თუ შესაბამისად, ანუ რაღაცნაირად განეწყობა პრაქტიკისთვის, ის ვარჯიშ შემდეგ გრძნობს თავს ენერგიულად, ხო? ანუ იოგას მიზანი არ არის, რომ აუცილებლად დაიტვირთოს ან მაინც და მაინც კუნთები განავითაროს ან მოქნილი გახდეს. ეს არის საშუალება ასევე იმის, რომ ანუ ვარჯიშის დროს რაღაცნაირად საკუთარ თავთან ურთიერთობთ. ანუ ამის როც რჩება რაღაცნაირად გააზრდა. მე მგონი იოგა ყველა ვარჯიშებისგან იმით განსხვავდება, ყველა სხვა ვარჯიშებისგან და მახსოვს, როდესაც მე და ტიკა ვეძებდით, თქვათ, აი ჩვენ ერთადერთ ხო მოსაძებნია ეს, ისე როგორც საკუთარი ფსიქოთერაპევტი, როგორც საკუთარი ექი, მოსაძებნია შენ საკუთარი იოგას ინსტრუქტორი, ხო, გურუ. სხვა ფიზკულტურული ვარჯიშებისგან განსხვავებით, ნებისმიერი იოგას ფიზიკური, ასე ვთქვათ, ქმედება მაინც არის გონებასთან დაკავშირებული, ხო, განწყობასთან დაკავშირებული და ყველა ასანა იწყება იმით, როგორ უნდა მომართო ჯერ ტვინი, რაზე ვიფიქრო, როგორ ვიფიქრო, ან სულაც გავთიშო. ხო, ეს ფიქრი. ეს მნიშვნელოვანი რაღაც არის, რაც ძანეთ და ანუ იშვიათად ვარქონ იმ მდგომარეობაში, რომ ანუ გრძნობებს დაუთმოთ ყურადღება. ანუ ჩვენი ცნობიერების შრეები სამნაწილად რო დავყოთ,
როგორც გრძნობადი ცნობიერება, წარმოსახვა და აზროვნების ვერბალური ფორმა. იმ თავითვე როცა ჩვენ სწავლობთ უკვე ენაზე აზროვნებას, რომელიმე ენაზე ვაზროვნებთ უკვე გრძნობადი აზროვნება, როგორც ასეთი უკვე უკან გადადის, ხო, როგორც ასეთი და აი სწორედაც მედიტაციის ფორმები რაც არის, ის ასე ვთქვათ, თიშავს არა გრძნობად აზროვნებას, არამედ ვერბალურ, ხო, ვთქვათ, ჩვენ ვაზროვნებთ რომელიმე ენაზე, ქართულად, ინგლისურად და ასე შემდეგ და ესეც ასე ვთქვათ, რაღაცნაირად ერთგვარი არის სვლა, თითქოს ჩვენ უბრუნდებით ჩვენ საწყის რაღაც ბუნებას, ეს არის ხეული. როგორი ყოველთვის სტრესს დავაკვირდებით, ან არის კონკრეტული რაღაცა ძუარი, ხო, გამშვები მექანიზმი, ან არის აჩქარებული სუნთქვა და რაღაცა ესეთი კოშკი ფოთოა. ან და სიღრმისეული ამოხრა, ხო, ჩვენ ამით აი სუნთქვაც კი გვაგზნობინებს, რომ რაღაცა დაირღვა ეს ბალანსი. სუნთქვის დასტაბილურებით შეგვიძლია რა დავიწყოთ აი ამასთან ბრძოლა. კი, ესე იგი სუნთქვის ცენტრი დიდ კავშირში არის ემოციურ ცენტრთან და ანუ უკუ კავშირი აქვს და გარდა ამისა ჰიპერვენტილაცია როდესაც ხდება, ანუ სუნთქვის აჩქარება, ესეც იწვევს სისუსტეს და ბევრ უარყოფით მოვლენას ორგანიზმისთვის და როდესაც ვიცხებთ ჩვენ სუნთქვის კონტროლს, ესე იგი ჟანგბადის ათვისების ხარისხი უმჯობესდება და ესეც ასე ვთქვათ ერთ-ერთი არის რის შედეგადაც ნერვული სისტემა უკეთ ფუნქციონირებს. კონკრეტული ხო, აი რაღაცა პატარა ხრიკები, იმიტომ რომ ჩვენ მაყურებლების რაღაცა ნაწილი შეიძლება უმრავლესობაც კი არ ვიცი ზუსტად, მაგრამ არ იცნობს იოგას ტექნიკას და ვთქვათ მედიტაციის ასე ვთქვათ გასხივოსნებას, ხო, საერთოდ შეიძლება მთელი ცხოვრება დაჭირდეს, მაგრამ რომც არიწოდება აი მაგ ტექნიკა. უბრალოდ იატაკზე, ხალიჩაზე, ბალახზე, არ ვიცი, რისი საშუალებაც გვაქვს. აი ეს დაწოლა, რასაც თქვა, ხო? ხო, შავასანა ქვია იოგასთვის, მაგრამ ჩვეულებრივი ადამიანის ეს ზურგზე დაწოლა და ყველა კუნთის მოდური, აი რაღაც ერთი პატარა ხრიკები გვასწავლა. კი, აი თუნდაც მაგით რომ დავიწყოთ, ანუ ეს არის შეგნებული მოდუნება, ანუ ყურადღებიანობის, ყურადღების გამახვილება. და ეს როგორ შეიძლება გავაკეთოთ მარტივად, რომ დავწვეთ და კონტრასტი რომ ვიგრძნოთ დაჭიმა მოდუნების, სპეციალურად შეიძლება დავჭიმოთ ხელები, 5-3 შევიკავოთ, მერე მოვადუნოთ და ასე შემდეგ. მერე ფეხის კუნთები დავჭიმოთ, მოვადუნოთ. ფეხები, ანუ ეს დამოკიდებულია თუ რამდენი დრო გვაქვს. შეიძლება დავჭიმოთ. შეიძლება თქვათ, მხოლოდ დიდ ნაწილებს დავუთმოთ ყურადღება. ასევე მნიშვნელოვანი არის ანუ სუნთქვაზე ყურადღების გამახვილება და სუნთქვა რო გაუმჯობესდეს შეიძლება გამოვიყენოთ წამზომი, ანუ ერთი წუთის განმავლობაში რომ დავითვალოთ რამდენი არის სუნთქვა. ჩასუნთქვა ამას. კი, ანუ უნდა დაველოდოთ, ესე იგი პირველივე სურვილს შესუნთქვა ამოსუნთქვის, იმიტომ რომ მანამდე სუნთქვა მიდის მექანიკურად გარკვეული ინერციით და ფიქრი დაიწყე როგორ სუნთქვა, ხო? ანუ ფიქრი დააკვირდეთ სუნთქვის პროცესზე, დაველოდოთ სურვილს და არა ეხლა დროა, ეხლა დროა. კი, მაგ შემთხვევაში თუ დავიჭერთ ამ სიგნალებს, ესე იგი ეს არის ნახშირჟანგის დაგროვების სიგნალი, რომელსაც ხანდახან მექანიკა არ აძლევს საშუალებას თავისუფალ თვითდინებას და ეს იმპულსი ანუ ამის შედეგად ასე ვთქვათ, სუნთქვა შვიდდება, ასე შეიძლება ჩამოვიდეს წუთში 4-მდე. ჩვეულებრივ მდგომარეობაში ანუ 12-დან 20-მდე ნორმალურია, მაგრამ როცა ამ სუნთქვით ვარჯიშს ვაკეთებთ, ანუ კარგი შედეგი არის, ასე ვთქვათ, საშუალო სტატისტიკური არის 4-4.5. ისე იგი, ბევრად ნაკლები ჭირდება ჩვენს ორგანიზმს. ვიდრე ჩვენ სუნთქვა. აა, როგორც ქვებაზე, ანუ საერთაშორისო, ესე იგი, რაც უფრო ამ შვიდია სუნთქვა, ჟანგბადის ათვისება უფრო ესწრება ორგანიზმისთვის და უფრო ეფექტურია, იმიტომ რომ ჩანაც ქიმიური ჩანაცვლება უფრო ხდება მაგ დროს. როგორც ყვებაზე, ყვებაც ახსენა, რომელიც ძალიან გვაინტერესებდა, ამიტომ რეკლამა გვიწია, ამიტომ კი არა და ცოტა ხნით გავა და ეცდები სწრაფად დავუბრუნდეთ. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, შეგაცნობთ ჩვენთან სტუმრად არის იოგას ინსტრუქტორი გიორგი ბერძენიშვილი და ჩვენი თემა როგორ გავუმკლავდეთ სტრესს, როგორ ვიპოვოთ ბალანსი ჩვენი ემოციების აი ამ ძალიან სტრესულ გარემოში და ჩვენ ახლა ვაპირებთ რაღაც კონკრეტული რეკომენდაციები გავცეთ და მოდით გთავაზობთ რომ გავუყოთ რაღაცა დღის რეჟიმს მაგალითად, რა ხარ მეტნაკლებად იოგას სუნთქვაზეც ვისაუბრეთ, აი როგორი უნდა იყოს ჩვენი დღე იმისათვის. დილა, დილი დავესხოთ, ხო? დილი და საღამომდე რომ დილა თუ დილას იწება, ანუ რა არის დილა?
Anum teli dre da guh mare gada tonu shiviko. Sis mi sanoj mo zebnut YouTube. Pevris, ta pevris dila i treba qavit. Ai mad YouTube zostat ko. An tavis se gib tavis ritm ze unda atspos. Anu davuj ze bistr os raga ta coda dro ro qavides. Ta ushat erti saati an nakhvari saati. Intor es ise di tid datur tvaradis. Organizma ro gamo iqvizos. Gonebats gamo iqvizos. Համարժիշտան երթացրա, մեր ուլիս կասախարի սա ուզմերա իքնել, բա իսետ իրը մարդակամցիմոզը, թանչան տախասի ես ես մոտքոր, հարի ես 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 թու դանու դակլե բաունդացոնի սադամ ենց, ուղա շիանցիրոս նախշրծղլեպիս Ne še izgleda sa ormoz da ti dan oraz kramom de dhešjan džamuri. Kaj mi se ozmero gori, ja? Tukaj. Sva, no, am volo dros uprot hile uloba su igre, pa ozda at kram sko. Холод. Арт мухаршули кое-рти ашем тари. Ах, ну хандахан кое-рти холод. Ахатам суперебзе мит хасият. Мит тари. Умете шем тховаши мет свигевт холме. Саку бис видре организм реалурат чирдеба. Та там шейле ба истет рагаца свигевде са ето троа. Та стрес тес кидер промес чам тховме рогор цеси. Хо гау уазребла. Пайлапес, пайлапес кандавад. Самуша отрозе гадавидет. Имит амром адамиян. Саку стресули самуша. Загжери сети самуша. Самцу хар Արարիս մատի արձ մոտոտ է բատա արձ մոստոնտ, խոյս արձ հաղացավ ալդեպուլ է բեպիս, հաչիրո է բեպիս թույս։ Այ իկաց չէ իձլ է բարամը իսետիս պովնարոմ հաղացները թավի դավիձրինոտ համ ստրեսիս կան։ Շեիցրեպ, այդ մագազեց արիս սպեսիալուրի սաղոպիս է վարջիշեպի, ռումելից թունդած խուտից ուտիրո գակետ ես ինդր ստրեսի, սխեուլիս դաձաբուլովաց արիս դա առամատով ներուլի սիստավիս, խո ես թամխոդրի պրոցեսի արիս դա։ Հոպիրի գավի ակ դա ամծամց, իմ տրով սուկ ամիր բոտա ես պիքի, դարոց հոց հոց մուշավ, թրոց սուկ ագույր պիստան ուկիքը սու ռաղացա ուսիամոն ու ռաղացա եպցի, հարոգործ եսի։ Հոպատար մայմուն է բիս խետա։ Այ Ման նիշնոլովանի արիս ադգանդ կատ մետիտացի ազետ չեիտլեղա որիսիտ խոտքատրո իս հած ադամիանից խորադղելաս իտացեպս, իսիքրեղա միստիս սաղուկատեսով արժիշի։ Անու շեիտլեղա չյանդիս իմ մենչի մուսիկայի խոսան հաղացա Ակ դա ախլա, ռոգործ եսի գավիցղեպս, ոյլապրես ճացարի շենց կարշեմ, ոտա իս մոմենտ իրոց ախար ակ դա ակ ախլա, արիս ճաղացա դիտի սիմ սուբուք է։ Հո, ես էրտերտի փորմա արիս անում մետիտացիս, այր ոգործ mindfulness meditation, ասաց ուզախիան, ես ամիտով արիս նիշնոլովանիրով այլաս ադգան ինդիվիդուալուրի էստետիկա ակս ասետքած ռազերիա գիրեպս, շետլով վիզուալուրի նացելի իխոս, սմենիտի նացելի իխոս, ամիտո իոգա շետլով գանուխելոտ ոգործ պորմալուրի տեկնիկ անում, նիշնոլով բարակս ամշնոտ խովաշիր աստույի խենևց թյտոն ոբյեկտած մետիտացիս, ամիտո շետլով թյտոն ինդիվիդուալուրատ հիպողոսիս, ռաստան էրթատաց իքնելա ակտախը։ Սալի ես ամտու խարուարում, աղար գոգստրորում կավակ ձելոտ գիտև դա բերի վիլապարակոտ, նիմտոր մեծ չավուպիկտի եղա չեմ ստավշիրում, թուրմ է շեմ ձլեպի այմ ռաղացայապիս Հաղացները տղտեպիրով իս աթիցութի գեղոն թելի դղիս տրեսիս կարսակարու է պլատամիտով Մադլովա Հեծ է պոտ Հաչիկոս Մադլովա Անտիստրես գիտխովս խոմը Քիորգի դիդի Մադլովա Հագեմ շուտովեպիտ Չու